ის რაც ჯერ არ იცით, მაგრამ აუცილებლად უნდა იცოდეთ, ანუ ყველაფერი ქალების შესახებ რუსთავის თეატრის სცენაზე. ქალების ისტორიები და ამბები რეჟისორმა გურამ ბრეგაძემ ერთ სპექტაკლში გაერთიანა. სიუჟეტი გვიყვება ამბებს იმაზე, რაც ქალები მხოლოდ ერთმანეთში საუბრობენ. სიყვარულზე და ღალატზე რეჟისორი შეეცადა საზოგადოებისთვის აგრესიული დრამის საშუალებით მოეყოლა ქალების ყოველდღიურობა და თავგადასავლები. სპექტაკლი გაბრიელ ბარიელის თაფლობისთვის მიხედვით დაიდგა და მასში ხუთი მსახიობი დაკავებული. ეს არის ევროპული თეატრი, უფრო ევროპული დრამა, აგრესიული დრამა, თანამედროვე დრამა, რაც ვცადეთ ახლა რუსთავში რომ გავაკეთებ და ახლა მიდის წარმოდგენამ და მე ფიქრობ, რომ რუსთავის მაყურებლის იქნება ძალიან საინტერესო. ეს სარეპერტუარო სპექტაკლია, აქედან გამომდინარე, წლის განმავლობაში ყოველთვის იქნება, როდესაც დაინიშნება და ამ ყველაფერს აფიშებისა და თქვენი მეშვეობით რუსთავის მაყურებელს ყველაფერს ვაუწყებთ, როდის იქნება ასე, რომ ეს არ არის ერთჯერადი პრემიერა. Ჩვეულებრივი სარეპერტუარო სპექტაკლია, შესაბამისად ბევრჯერ იქნება.